ალბათ ყველა ვიცით რომ Red Dead Redemption 2-ში ძალიან ბევრი მისიებია, მათ შორის საიდ მისიებია, მაგრამ დეტალები რაც გვაქვს ამ თამაშში, მართლა რომ საოცარია. კემპზე შეგიძლიათ რომ სხვადასხვა დავალებები შეასრულოთ, არის ტომრების გადაზიდვა და მათ შორის თქვენი კემპისათვის შეშის ჩეხვა. და იმედად სახალისო და სასიამოვნო ანიმაცია აქვს დამატებული ამ შეშის ჩეხვას, რომ ვერც კი წარმოიდგეთ. ასე რომ ამ თამაშში ძალიან რთულია რომ მოგბეზრდეთ.